მაგეთ ალბათ ორთვიანი პაუზის შემდეგ გადაცემა ექიმი გვირჩევს რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერში. მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღეიდან ყოველ ხუთშაბათს 4 საათზე რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერში ჩვენ საინტერესო სამედიცინო თემებზე გესაუბრებით, ასევე ჩვენი პროფესიონალი ექიმებისგან სასარგებლო რჩევებსაც მოისმენთ. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს გადაცემის თემას, ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამა ფართოვდება. სწორედ აქედან გამომდინარე, 3 სექტემბრიდან ქრონიკული დაავადებების სამკურნალო პრეპარატებზე ფასები შემცირდა, თუმცა ფასების ცვლილება არ ეხება ყველას. რომელ მედიკამენტებზეა ფასების ცვლილება, ვის ეხება და როგორ შეიძლება ამ პროგრამით ისარგებლოთ, სწორედ ამ კითხვებზე ჩვენს კითხვებზე პასუხს გასცემს ექიმი თამაზ მათოშვილი, რომელიც ახლა ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ბატონო თამაზ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. რომელ ქრონიკულ დაავადებებზე სამკურნალო პრეპარატებზეა ეს ცვლილებები, ბატონო თამაზ, პირველ რიგში აქედან დავიწყოთ. ეს დაავადებები გახლავთ, ეს ქრონიკული დაავადებები, გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, შაქრიანი დიაბეტით დაავადებული პაციენტები, ამ შემთხვევაში აქცენტი არის ტიპი 2-ზე, ფილტვების ქრონიკულ დაავადებაზე და ფასისებული ჯირკვალის დაავადებებზე. კი ბატონო. და ვის შეეხება, ვის შეუძლიათ ისარგებლონ ამ პროგრამით, ბატონო თამაზ? ამ პროგრამით, რომელიც 3 სექტემბრიდან ამოქმედა, რეგულის მეორე მედიკამენტებზე ფასდაყლება. დიახ. სარგებლობენ ძირითადად პენსიონერები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები და სოციალურ დაუცველების პროგრამა უფრო ადრე იყო ამშვენებული. დიახ, ეს თითლის წინ. კი ბატონო. გასულ წელს ამოქმედებული პროგრამა, რომლის მიხედვითაც ეგრეთ წოდებული სიმბოლური ფასად ერთლარად შეეძლებოდა ამ მედიკამენტების შეძენა. ძალიან კარგი, რატომ შეირჩა მაინც და მაინც ეს ქრონიკული დაავადებები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ ბატონო თამაზ, თქვენ როგორ ფიქრობთ რა ამ განაპირობა ეს ყველაფერი? ჯერ ერთ ეს ქრონიკული დაავადებები უფრო ფართოდ გავრცელებულია. და შესაბამისად მომხმარებელიც ბევრი ყავს აქედან გამოდიოდა სიტყვა ქრონიკული, თვითონ მეუთითებს რომ პაციენტები პრაქტიკულად მუდმივად მოიხმარენ. დიახ, და თანაც აქ ჩამონათვალი დაავადებები შედის 5-ეულში პრაქტიკულად, აი რომელიც პრობლემური დაავადებებია საქართველოში ყველაზე გავრცელებულ დაავადებებს შეიძლება ხო, საქართველოში ზოგადად შეიძლება ითქვას რომ სოფლიოშიც იგივე გულწრფელთა დაავადებები და უშუალოდ ჩვენთან არა, მარტო მსოფლიოში ნომერ 1 პრობლემად ითვლება. შაქრიანი დიაბეტი 5-ეულში შედის. სერიოზული პრობლემა ფილტვების ქრონიკული დაავადება, კერძოდ ობსტრუქციული დაავადებაც, აი დაინვალიდება სიკვდილე რომ ამ დაავადებებზე მოდის, რა თქმა უნდა, და ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა. და ალბათ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებიც იმიტომაც მოხვდნენ სწორედ ამ ჩამონათვალში, რა თქმა უნდა, პენსიონერებთან და სოციალურად დაუცველებთან ერთად. რა კატეგორიის მედიკამენტებია? ეს მედიკამენტები დაახლოებით ზუსტი ციფრი არ ვიცით, 50-მდე მედიკამენტია საუბარი, დაახლოებით 50-მდე. კატეგორია როგორია? ხო, კი ბატონო, როგორც აღინიშნა ზემოთ, გასული წლის ივლისიდან დაიწყო რაღაცა მედიკამენტების ჩამონათვალი, რომლებიც ასარგებლობდნენ სოციალურად დაუცველებს ერთადად. შემდგომ აგვისტოს თვიდან დაემატა შაქრიანი დიაბეტით დაავადებულ პირთათვის ხოლოთა ხაზი უნდა გაეშვას ერთ რაღაცას, რომ ჩვენ როცა ვამობთ პენსიონერებს, სოციალურად დაუცველებს, შეზღუდული შემაკა პირებს, ეს არ ვრცელდება შაქრიან დიაბეტის დაავადებულ პაციენტებზე იმ მოტივით, რომ შაქრიანი დიაბეტით მოსარგებლე პაციენტები, რომლებიც ფასდაკლები და შეღავათები სარგებლობენ, იქ უკვე ყველა ასაკის პაციენტი გადის, ყველა ვინც დაავადებულია, ყველა მოქალაქე. არ აქვს მნიშვნელობა სოციალურად დაუცველია თუ პენსიონერია? დიახ, სოციალურად დაუცველები. ეს აგვისტოში ამოქმედა და ეხლა 3 სექტემბრიდან ამოქმედებული პროგრამა ეხება ძირითადად სოციალურად დაუცველებს და შეზღუდული შესაძლებლობების პირებს და თქვენ კითხვასთან დაკავშირებით, ეს დოზა როგორია? წამლების მაღალი დოზის მედიკამენტებზეა საუბარი, დაბალი, ნორმალური, ძირითადად როგორია? როგორც აღნიშნეთ, ქრონიკული დაავადებები აქ ჩამონათვალში იყო, გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, ფილტვების ქრონიკული დაავადებები, დიაბეტის მქონე პაციენტებისთვის მედიკამენტები და ფასისებული ჯირკვალის და ეხლა ფასისებული ჯირკვალის დაავადებულები უფრო მცირეა ჩამონათვალი, უფრო მეტი გულ-სისხლძარღვთა დაავადებები. კი ბატონო. შესაბამისად კონტინგენტი ბევრია და
ნესმედი გამოდები შეიძლება ის მოტივიდან გამომდინარე რომ გაკეთდა სტატისტიკა რომელიც პრეპარატებს მოიხმარს უფრო ხშირად პაციენტები და ну ერთობლივი ძალისხმევით ეს ჯანდაცვის სამინისტროსი და საფთია ფუქსების შეთანხმებით სტატისტიკა დაიდო ეს დასკვნა დაიდო და მე ვფიქრობ აქედან გამომდინარე იქნა შეჩეული ეს პრეპარატები და ეხლა რაც შეეხება ჰიპოტენზიულს ანუ ცნების მარაგულირებელ პრეპარატებს ეს ძირითადად მონოთერაპიული პრეპარატებია კომბინირებულზე არ არის ლაპარაკი არის ანტიარითმიული პრეპარატებით ჩართული არის ანტიკოაგულაციური წამლები ну იგივე ასე ვთქვათ პულსთა დაავადების დროს ერთ-ერთი სახიფათო გართულება განსაკუთრებით მოცინცინი არითმიის დროს არის ხოლმე თრომბემბოლური გართულება და მას ჭირდება როგორც საგულე პრეპარატები მუდმივად ისე ანტიკოაგულაციური საშუალებები ну ამ შემთხვევაში მე გულისხმობ ძირითადად ვარფარინი არის სხვა პრეპარატებიც და იმის მიხედვით პაციენტები უფრო მეტ რომელ პრეპარატს ხმარდნენ აქედან გამომდინარე დადებული იგივე ვარფარინი და უშუალოდ ფასის გარდაგებული სხვა და რა თქვა ქსარემტო ან სხვა პრეპარატები ანუ იმ პრეპარატებს უფრო ნაკლებ პაციენტი მოიხმარს ვარფარინს უფრო მეტი მოიხმარს ასევე შაქრიანი დიაბეტით დაავადებული პაციენტებისთვისაც სამი პრეპარატი სამი ჯგუფის პრეპარატი შეეცათ ძირითადად რომელიც უფრო ფათეთ ხმარებაშია და მათში სადაც სხვადასხვა დოზაა, რომელი დოზაც უფრო მოხმარებადია და მოთხოვნადია ხშირად, უფრო ის დოზები შეეჩვა. მაგალითისთვის ვიტყვი, რომ ამარელი უფრო 2 მილიგრამიანია, იმიტომ რომ უფრო ხშირად ამას მოეხმარს პაციენტი და არა 4 ან 1 მილიგრამიანს. კი ბატონო. ამარელი ასევე არის სიოფოლი და ასე შემდეგ. მიუხედავად რომ სწორედ ამ მოტივით შეირჩა რომ ხშირად მოხმარებადი მედიკამენტები ეს მედიკამენტები ზოგადად რამდენად კვალიფიციური მედიკამენტებია რომელიც შევიდა ამ პროგრამაში. ნუ ეს პრეპარატები რომელიც ამ ჩამონათვალშია მსოფლიო ჯანდაცვის სხვადასხვა ორგანიზაციის მიერ არის სერტიფიცირებული. ანუ ეს რახან იაფიანი წამლები იქნება მოხმარებლისთვის, რახან ზოგიერთი წამალი უფასოა, ეგ იმას აღნიშნავს, რომ თვითონ პრეპარატი უხარისხოა. ეს არის ასე ვთქვათ, სადღაც ქუჩაში ნაკიდი პრეპარატის, სერტიფიცირებული პრეპარატებია მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის სტანდარტებს შესაბამება. კი ბატონო. და რაც ასე ვთქვათ, ალბათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს ყველაზე მეტად დაინტერესებთ, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები და პენსიონერები სად უნდა დარეგისტრირდნენ, რომელ პროგრამაში და როგორ უნდა დარეგისტრირდნენ, რა არის საჭირო იმისათვის, რომ აი ამ პროგრამაში ჩაერთნენ და უკვე შეიძინონ პრეპარატები. Ну, პირველ რიგში მარტივი გზაცაა და ადვილად დასამახსოვრებელი სასურველია. ყველა ასეთი იაფიანი მედიკამენტებით მოსარგებლე პაციენტებმა უნდა მიმართონ თავიანთი ოჯახის ექიმს. შეიძლება ინფორმაციასა და დაწვრილებით მიიღებენ. ოჯახის ექიმი იგივე სოფლის ექიმი, იგივე უბნის ექიმი. კი ბატონო. ასეთი ზოგჯერ მოსახლეობა. და იქ გარდა იმისა, რომ დაწვრილებით ინფორმაციას მიიღებენ, ამის გარდა თვითონ ეს პროგრამა თხოვლობს, რომ უნდა იყოს ოჯახის ექიმისგან ფორმა 100 აუცილებლად, უნდა იქონიოს პირადობა. პირადობი საფუძველზე ფორმას საფუძველზე და რეცეპტის საფუძველზე ანუ ოჯახის ექიმი ფორმას აძლევს რეცეპტს უწევს იმ მედიკამენტებს რომელიც აქ ჩამონათვალშია და ამ რეცეპტით და ფორმა 100-ით უნდა მივიდეს სოციალურ სააგენტოში სადაც მოხდება მათი დარეგისტრირება და ამის შემდეგ მიდიან ჯერჯერობით PSP-ს საფთიაქო ქსელში ვრცელდება ძირითადი მედიკამენტები ჯერჯერობით, თუმცა მე მაქვს ინფორმაცია და ასე ვიცი, რომ მალე გაფართოვდება ეს ქსელი და ანუ სხვა საფთიაქო ქსელებშიც ექნებათ შესაძლებლობა ამ პაციენტებს მივიდნენ და ისარგებლონ. რაც შეეხება კიდე გამონაკლისს სახით ვიტყოდი შაქრიანი დიაბეტის სამკურნალო პრეპარატებზე, ის სხვა საფთიაქო ქსელებშიც ეკიდება ჩვეულებრივად. აი მინდა რომ მსმენელებმა კარგად გაიგონ, მე პირადად ჩემს არის ერთ-ერთ აფთიაქში პენსიონერი ეჩუბებოდა ფარმაცევტს, რომ მე მომისმინე ბრძანება და თქვენ რატო არ მაძლევთ ამ პრეპარატს, ანუ ჯერ ეგეთ ის არც იყო დარეგისტრირებული და მეორედაც არა PSP-ს ქსელი იყო, ანუ ის ექვემდებარებოდა ამ ეტაპზე PSP-ს ყუნარობას. Ну ფარმაცევტებმა რა თქმა უნდა აუხსნეს, მაგრამ აქედან გამომდინარე, თუნდაც აქედან გამომდინარე, კარგი იქნება, რომ პირველ რიგში მიმართოს ოჯახის ექიმს. ოჯახის ექიმს და შემდეგ სოციალური მომსახურების სააგენტოში. ოჯახის ექიმიდან უნდა წაიღოს ფორმა 100 და რეცეპტი. შემდეგ ხდება დარეგისტრირება და პროგრამის აკვირთვა სოციალურ სააგენტოში და მე იქიდან შესაბამისად PSP-ს საფრთხე აქვს ქსელებში.
მიმდინარეობა მეტაბზე, თორემ სადღაც ჩემი ინფორმაციით ამ დღეში მოხმილაში უნდა მოხდეს გაფართოება მხარეს. კი ბატონო, რა შეეხება მინდა რომ გულცის ძარღვთა დაავადებებსაც შევეხოთ ბატონო თამას, თქვენ აღნიშნეთ რომ ამ მედიკამენტებში ყველაზე მეტი სწორედ ამ გულცის ძარღვთა დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებია და საინტერესოა თქვენ კარდიოლოგი ბრძანდებით და რა თქმა უნდა ძალიან კარგად იცით თქვენ პრაქტიკიდან გამომდინარე რომ გვითხრათ რამდენად ხშირია გულცის ძარღვთა დაავადების ასე ვთქვათ შემთხვევები ბოლო წლებში თან შედარებით პატარა სტატისტიკა რომ გითხრათ რა თქმა უნდა თქვენი პრაქტიკული გამოცდილებიდან გამომდინარე. Ну, მე შემიძლია თამამად აღნიშნო რომ საქართველოში, ახლა ძირითადად დედაქალაქს გულისხმობ, წარმატებით და ეფექტურად ხორციელდება კარდიოლოგიური პროგრამები და შემიძლია თქვა რომ 95%-ში ევროპული დონე არის საქართველოში. Да, საქართველო ამ შემთხვევაში ბევრი კუთხით დაუშვათ არითმოლოგიის კუთხით. არამატო ამიერკავკასიის ქვეყნებს, შეიძლება ითქვას, რომ ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებშიც ერთ-ერთ სამყარ პოზიციაზეა და თორსაუდებს თუ მეტი არ არის ზოგიერთ ვიწრო განხრაში, თუ უფრო წინა დგას გულისხმობ ყოფილ საბჭოთა ქვეყნებს. კარგი ბატისპირესაც. მათ შორის ყველა დასაბურისო, მაგრამ აი არითმოლოგიის კუთხით განსაკუთრებით მოცინცინე არითმის აბლაციებს გულისხმობ ამ შემთხვევაში და ასევე ICD-ს გადანერგვის გულისხმობ. მაგრამ ამაზე არ არის ლაპარაკი. მე იმის თქმა მინდა რომ მიუხედავად არნახული წარმატებებისა ზოგადად კარდიოლოგიაში მთელ მსოფლიოში, ევროპაში და საქართველოშიც გულში ძათვა დაავადებით შევა მეგობრებო მაინც ნომერ პირველ პრობლემად. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პროფილაქტიკას ამა თუ იმ დაავადების სტორმკუნალობა საქმნიშნულობა, სწორი ცხოვრების წესი, ეგრეთ წოდებული ჯანსაღის ცხოვრების წესი და ნუ არის ეს ფაქტორები, რომლის გათვალისწინებაც გვეხმარება იმაში, რომ ძიმე გართულებები აიცილოთ თავიდან. თუნდაც იგივე აი უმოძრავობა ცუდია, ზედმეტი თამბაკოს მოხმარება, ალკოჰოლის მოხმარება ჭარბი, ჭარბი ზონა, იგივე შქრიანი დიაბეტი, არტერიული ჰიპერტენზიები გულზე რისკ ფაქტორებში გადის. რა თქმა უნდა, მნიშვნელობა გენეტიკურ განწყობას, ну, ზოგადად თუ ძალიან გავამარტივებთ ნებისმიერი დაავადება, დაავადების განვითარება შეიძლება ორ ძირითად ფაქტორს კონდეს მნიშვნელობა. გენოტიპი ანუ რა გენეტიკა დაყვა და ფენოტიპი რა გარემოში ხდება ჩვენ. ყველაზე გავრცელებული მოცემცმი არითმია გულსის საფრთა დაავადებებიდან თუ რა რომელიც შეგვიძლია. მოცემცმი არითმია, სადაც არითმის და ბოლოს ერთ-ერთი სახეობა და ყველაზე გავრცელებული დაავადება არის გულის შემოვლი დაავადება და არტერიული ჰიპერტენზია და კი ბატონო თვითონეს მოცემცმი არითმია ერთ-ერთი გარკვეულობა ერთ-ერთი დაავადების თქვა იგივე გულის შემოვლი დაავადების შეიძლება მოცემცმი არითმია ფარისებულის დაავადების როსაც კი შეიძლება ასაკი როგორია ასაკი გაზრდა ახალგაზრდავებული არა რა ასაკის ადამიანები მოგმართავენ ჯერითადად ბატონო თამას ზოგადად დაავადება გაახალგაზრდავებული ამაზე შემიძლია და გასულოთ რამე თუ იგივე ჩემ ბავშვობაში თუ ასაკოვანი ხალხის დაავადება იყო გულის საფრთა დაავადებები, განსაკუთრებით სოფლადმცხოვრები ხალხის. ეხლა ახალგაზრდავებულია, პირადად მე ჩემ პრაქტიკაში 23 და 25 წლის პაციენტები შეხვედრია ტრანსმურული ინფარქტით, რაც ადრე შეათობა იყო ლიტერატურაში აღწერილია 17 წლის ასაკშიც კი, 19 წლის ასაკშიც კი ესეთი რაღაცები. ზოგადად უფრო ახალგაზრდავთა დაავადება. ჩვენი გადაცემის დრო უკვე იწურება ბატონო თამას, ამიტომ ბოლო კითხვას დაგისვამთ და ისევ გულში ძარღვთა დაავადებებზე რამდენიმე რჩევა რომ მივცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. შემოდგომად თუ ასე ვთქვათ, შემოდგომით თუ უფრო მწავდება ეს დაავადებები, როგორ უნდა მოვიქცეთ, რა უნდა გავაკეთოთ შემოდგომის პირზე? ზოგადად გამწევის პერიოდი ითვლება გაზაფხული და შემოდგომა, კი ბატონო, გაზაფხულზე მეტადაც კი, მაგრამ რჩევა ისაა, რომ მარტივად დროზე მივხედოთ თავს, მოძრავი ცხოვრება რამდენადაც გვაძლევს საშუალება დღევანდელი დროის დეფიციტი, ანუ ფეხით შეიძლება ფეხით შეალული აქტიური ნაბიჯებით, წონის კონტროლი, ძილის მოწესრიგება, ალკოჰოლის ზომიერზე მეტი მიღება არის საშუალება აგრეთვე მედიცინაში არის ასეთი გამონათქვამი, ყველა წამალი დიდოზაში შხამია 100 გრამი ვინო საფერავი სამკურნალო საშუალებაა, მაგრამ
ლიდღას თუ დალებს საფერავს უკვე გაცხენს. აა ყველას ასეც კარგია, მაგრამ მაინც არა სასურველი. და პროფილაქტიკა არის ის, თუ რაღაცა შევამჩნევთ, საწყის ნიშნებსვე, ანუ დაავადების საწყის ფორმაზევე სასურველია მიმართოთ ოჯახის ექიმს, კარდიოლოგს, თუ კარდიოლოგს ვერა ოჯახის ექიმს, და ოჯახის ექიმი მაინც მიცემს სწორ მიმართულებას. და დროზე იქნეს დაწყებული მკურნალობა. მეთვალყურეობის ქვეშ ყოფნა საჭირო. კი ბატონო. შესაბამის დანარჩენს გამოკლებს, რა თქმა უნდა, იქ მინდა უნიშნოთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო თამას, მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და საინტერესო პასუხებისთვის. იმედი მაქვს, რომ ჩვენ მსმენელმა და მაყურებელმა ძალიან მათთვის სასარგებლო და კარგი ინფორმაცია მიიღო დღევანდელი ჩვენი გადაცემიდან. მე კი შეგახსენებ, რომ დღეს ჯანდაცვის სამინისტროს იმ პროგრამაზე ვსაუბრობდით, რომლის მიხედვითაც ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებზე, ასე ვთქვათ, ფასდაკლებებია და სწორედ ამ დეტალებზე ვსაუბრობდით, თუ ვისახებოდა ახალი პროგრამა. მადლობა ჩვენ სტუმარს და წარმატებებს უსურვოთ. ჩვენ კი ზუსტად ერთ კვირაში მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს. ჯანმრთელობას გისურვებთ. ნახვამდის.